რამდენად კარგი ანიმაცია აქვს საკამოტო დეის ანიმეს მოყვარული ანიმატორის და არტისტის აზრით. ეს ჩემი ნახატები და ანიმაციებია. ჩემი აზრით საკამოტო დეის არა აქვს თავისთავად გრანდიოზული ანიმაცია და არც კარგი. მაგრამ იმ დონეზე კატასტროფული არ არის. რადგანაც იყო One Punch Man-ის მესამე სეზონი ან Beginning After the End თაბე, ან თუნდაც ბლოკის მეორე სეზონი. მაგრამ მთლიანობაში მაინც ძალიან ბევრი რამაა გასაკრიტიკებელი, განსაკუთრებით პირველი სეზონის პირველ ნახევარში. მეორე ნაწილში შედარებით უკეთესი ანიმაცია იყო და მეორე სეზონის ტრეილერი რაც გამოვიდა, იმ ტრეილერში კიდევ უფრო უკეთესი ანიმაცია ჩანს. გარანტირებულად იქიდან გამომდინარე, რომ Netflix-ზე ძალიან წარმატებული იყო საკამოტო დეის ანიმე და ანიმაციის და ყველაფრის მიუხედავად, მგონი რაღაც პერიოდი პირველ ადგილზე იყო პოპულარობით, ნახვებით. აქედან გამომდინარე, აშკარა რომ ანიმატორებს უფრო მეტი დრო მისცეს, უკეთესი ბაჯეტი და უკეთესი პირობები მთლიანობაში რა. მაგრამ უშუალოდ ანიმაციას რაც შეეხება პირველი სეზონისას, უმეტეს სცენაში მოძრაობა არის ძალიან შეზღუდული. ანიმაცია რაც შევამჩნიეთ, გაკეთებულია 2-ებზე, 3-ებზე, ან როგორც მივხვდი 4-ზეც. ანუ მოძრაობის დროს იმის ნაცვლად რომ იყოს 1-ები და 2-ები, ან ნახატი იცვლებოდეს ყოველ კადრში, ან ყოველ მეორე კადრში ერთხელ, უმეტესად არის 2-ებზე და ზოგჯერ 3-ებზე. ამ შემთხვევაშიც ვითომ არის 2 და 3, იმიტომ რომ რეალურად ნახატი არ იცვლება ამ ყოველ კადრში. ერთი ნახატია დახატული, პერსონაჟის მოდელი და ფონი და ეს პერსონაჟის მოდელი ნახატი გამოძრავებულია PNG-სავით თითოეულ კადრში. რეალურად 7-8 კადრის განმავლობაში ერთი და იგივე ნახატი რჩება. მთლიანობაში მოძრაობა ჩანს ძალიან უხეში, ბევრ ექშენ სცენაში კიდევ უფრო მარტივად არის გაკეთებული სცენა. მაგალითისთვის ამ შემთხვევაში არის ერთი კადრი, მერე მეორე კადრში impact frame, ძალიან მინიმალისტური impact frame და შემდეგ არის მეორე კადრი, მესამე კადრი ფაქტურად. რაც უკვე მოქმედება შესრულებულია და შეიძლება განახორციელა. ანუ და ამას დამატებული კამერის რხევის ეფექტი. ანუ 2-3 ნახატია მარტო და ამ 2-3 ნახატში კადრის სწრაფად ცვლით და კამერის რხევის ეფექტით არის გაკეთებული შექმნილი მინიმალისტური მოძრაობის ეფექტი უმეტესობა სცენაში. ანუ უშუალოდ ანიმაცია და უშუალოდ მოძრაობა პერსონაჟის არ არის. ჭკვიანურად, მაგრამ ძალიან მინიმალისტურად არის გაკეთებული. და მეორე ნაწილში, როგორც თქვი, შედარებით უკეთესი ანიმაციაა და უკეთესი ექშენ სცენებია, მაგრამ პირველ ნაწილშიც და მეორე ნაწილშიც, როდესაც მოძრაობა არის პერსონაჟის და ანიმაცია არის კარგი, ამ შემთხვევაშიც უმეტეს სცენაში კარგი ანიმაცია არის მიღებული, როგორ თქვა, მაღალი frame rate-ის ხარჯზე. ამ შემთხვევაში უკვე მეორე ასპექტშია ნაკლოვანება, რაც ნიშნავს, რომ ანიმაციის 12 პრინციპი აქ არ დავიწყებ ჩამოთვლას და ახსნას მაგაზელებად თალკე ვიდეოს გავაკეთებ, მაგრამ მაინც ანიმაციის პრინციპები არ არის კარგად ადაპტირებული და კარგად გამოყენებული ამ ანიმაციაში. მოძრაობის მხრივაც არ არის მარტივად ვთქვათ, რაიმე რთული კამერის მოძრაობა, კამერის მოძრაობის ეფექტი არ არის. უმეტესად ერთ კადრშია მოძრაობა გაკეთებული მარტივად ვთქვათ. და ასევე ფერების დიზაინი და კომპოსტინგი, ანუ ვიზუალური ეფექტები, ტექსტურა რაც არის ადებული ანიმაციაზე საშინლად გამოიყურება. ანუ უფასო დასაერთებელი პროგრამაში რომ ეფექტებია მსგავსი ვიზუალი აქვს მარტივად ვთქვათ, ანუ საშინელი ფილტრი ვითადებს. ჩემი აზრით ესთეტიკური თვალსაზრისით ლამაზი არ არის და ბუნებრივად არ გამოიყურება. და მთლიანობაში ნახატების პერსონაჟების დიზაინებიც და ნახატებიც არ არის კარგი ხარისხის. ანუ მანგას რო შეადარო მაგალითისთვის დიზაინებში პერსონაჟების და ნახატებში, მიუხედავად იმის, რომ ერთი იგივე სტილია პერსონაჟების და ერთი იგივე დიზაინები თითქმის, აშკარა განსხვავებას დაინახავ ხარისხში. კონტურები, ლაინ-არტი და ანატომია პერსონაჟების რამდენად განსხვავებულია. და ასევე რეჟისურის მხრივ და სტორიბორდინგის მხრივ ძალიან, როგორ თქვა, სტატიკური სცენებია. ანუ როგორ არის კომპოზიციები განაწილებული, საგნები და პერსონაჟები როგორ არის განაწილებული, რო შეხედო მაგალითად სხვა ნებისმიერ ანიმეს, თუნდაც My Dear Darling, Jujutsu Kaisen, ან რა ვიცი, ნებისმიერ სხვა ანიმე ძალიან სტატიკურია მარტივად ვთქვათ. რაც თავისთავად გარანტირებულად გამომდინარეობს იქიდან, რომ ეცოდინებოდა storyboard artists, რეჟისორს, რომ ამ მონახაზის გაცოცხლებას, ანიმაციის მონახაზის გაცოცხლებას ანიმეში ვერ შეძლებდნენ. მარტივად ვთქვათ, ანიმატორები ან ანიმატორის სკილებიდან ან დროიდან გამომდინარე. და პლუს არტ რეჟისურაც არ არის კარგი. გულისხმობ ფონებს და ნახატებს, ანუ როგორ აქცათ, რო შეადარო მანგას, თითოეული პანელი, თითოეული სცენა, ანუ ისეთი სცენები, სადაც ანიმაცია არ გჭირდებოდა, უბრალოდ კარგი ნახატი უნდა ყოფილიყო, მანგას ნახლოსაც კი არა თავისთავად. მით უმეტეს, რომ ძალიან ბევრი სცენა და კომპოზიცია შეცვლილია
მანგადან ანიმეში უბრალოდ უფრო გამარტივებულია. ან ქორეოგრაფია გამარტივებული, ან სცენაა უბრალოდ უფრო გამარტივებული. მაგრამ თლიანობაში One Punch Man-ის მესამე სეზონივით კატასტროფა არ არის. ანიმაცია იმ დონეზე შეზღუდული და მინიმალისტური არა დონეზე, მაგალითად ისე One Punch Man-ში და ნახატები და off-model ანიმაცია იმ დონეზე არა დონეზეც ასე თქვია One Punch Man-ში. ხო? ანუ One Punch Man-ს თუ უწერდი მაგალითისთვის 10-დან 2-ს ან 3-ს იმ 2-3 კარგი სცენა გამომდინარე რაც იყო ერთ სერიაში, ამას დავუწერდი 5.5-ს ან 6-ს. ანუ საკამოდ და ის. აქამდე მიხვედით, თუ აქამდე მოხვედით, მადლობელი ვიქნები, თუ არხს გამოიწერთ და დააკომენტარებთ, რომელი ანიმეს განხილვის ვიდეოს ნახვა გინდათ, რომელი სეზონის ან რა ტიპის ვიდეოსი. მაგალითისთვის ვფიქრობ, რომ 2 ანიმეს შედარება გავაკეთოთ ხოლმე ანიმაციის. არავინ მსგავსი. დააკომენტარებთ რა გაინტერესებთ. სულ ეს იყო ამ თემაზე, თუ ვინმეს ჩემი ნახატები და ანიმაციები აინტერესებს, ატვირთული მაქვს Instagram-ზე და TikTok account-ზე. ასევე მეორე TikTok-აც მოკლე განხილვის ვიდეოებს დებ ხოლმე, როცა ნოველაში, მანგაში, რაღაცა ანიმეში რაღაც ვუყურებ, ვკითხულობ, რამე საინტერესო მოხდება. თუ ცელ განხილვის ვიდეოს გავაკეთებ ფილმზე, ანიმეზე, წიგნზე ან მანგაზე, ამ არხიდან რომელიმეზე ავტვირთავ, რომელსაც ამ მომენტისთვის არ ვიყენებ და ასევე თუ ვინმეს აინტერესებს ჩემი MyAnimeList-ი და Letterboxd ფილმებისთვის და ანიმებისთვის. გამომიგზავნეთ თუ ერთ მეგობრობა და დაგიბატებთ.